ოჯახის ექიმი თამარ მურუსიძე. გამარჯობა ძვირფას რადიო მსმენელებო. თქვენ უსმენთ საზოგადოებრივ რადიო ერთალღაზე FM 102.4, 240 91 92 240 92 92. შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ ამ ტელეფონის ნომრებით და რა თქმა უნდა შეგახსენებთ, რომ ეს გახლავთ გადაცემა ოჯახის ექიმი. დღეს ჩვენ ბავშვთა ემოციებზე ვისაუბრებთ, როგორ უნდა ვმართოთ ბავშვების ემოციები, რა როლი ეკისრება ამაში მშობლებს და ბევრი საინტერესო საკითხი იქნება წამოჭრილი დღევანდელ გადაცემაში. ამ თემებზე ისაუბრებს ჩვენი გადაცემის არაერთხელ უკვე სტუმარი, ფსიქიკური ჯანმრთელობის და ნარკომანიის პრევენციის ცენტრის ექიმი, ბავშვთა ფსიქიატრი ქალბატონი ნატრიაშვილი, რომელიც წუთი-წუთზე შემოგვერთება და ვისაუბრებთ შესაბამისად ბევრ აქტუალურ საკითხზე. თუ დაგვჭირდა დრო, მინდა რომ ვისაუბროთ ასევე უნებლიე მოძრაობებზე, ანუ ტიკებზე, ესეც ძალიან აქტუალურია, ძვირფასო რადიო მსმენელებო, ვნახოთ თუ არა და ეს საკითხი შემდეგი გადაცემისკენ გადაცემისთვის გადაიწევს. ახლა მე ვიდრე კაპიტოლია შემოგვერთება, მინდა რა თქმა უნდა შევეხო ყველაზე აქტუალურ პრობლემას, ერთ-ერთ ყველაზე, ასე ვთქვათ, ეს არის არტერიულ ჰიპერტენზიას, იმიტომ რომ თქვენი კითხები ძვირფასო რადიო მსმენელებო ძირითადად უმრავლეს შემთხვევაში ეხება ხოლმე გულ-სისხლძავთა სისტემის დაავადებებს, მათ შორის ყველაზე ხშირად არტერიულ ჰიპერტენზიას. როგორ მართოთ მომატებული არტერიული წნევა? განსაკუთრებით ეს აქტუალურია ზაფხულში, ზამთარში და შემოდგომაზე, მაგრამ ზაფხულში ვინც მუდმივად იღებს ამათოიმ პრეპარატებს, ზოგი ერთ, ზოგი რამოდენიმე პრეპარატს, არის ტენდენცია სიცხის დროს არტერიული წნევის კლებისა, ამიტომ მართვა აი ამ მდგომარეობას სჭირდება. მე დღეს ზოგად მონაცემებს მოგაწვდით თვირფას რადიო მსმენელებო, შეგახსენებთ რამდენად მნიშვნელოვანია არტერიული ჰიპერტენზიის მართვა, ხოლო ამ თემასაც აუცილებლად ზაფხულის პერიოდში გავაშუქებთ და უკვე კონკრეტულად გარკვეული ტიპის მითითებებით. საერთოდ არტერიული ჰიპერტენზია არა მხოლოდ ჩვენთან ჰიპერტენზია, ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული დაავადებაა და შეიძლება ასე ითქვას, რომ კაცობრიობა დაიყოს უბრალოდ ორ ნაწილად, პირველი რომელიც პირველს რომელთაც აქვთ უკვე არტერიული ჰიპერტენზია და მეორე რომელთაც ექნებათ მომავალში. სამწუხაროდ ეს რეალობაა, ძალიან მცირე პროცენტი არის მოსახლეობისა, რომელიც ამ პრობლემით არ არის შეწუხებული ცხოვრების ამა თუ იმ ეტაპზე. ამასთანავე მრავალრიცხოვანი კვლევების შედეგად მეცნიერები მივიდნენ დასკვნამდე, რომ ასოცი 75-ზე, ასოცი 80-ზე ეს არის ყველაზე საუკეთესო სამიზნეწნევა და აი ამ წნევიდან ყოველი 20 მაქსიმუმი და 10 მინიმუმი, ანუ ზედა საზღვარი 20-ით თუ იმატებს და ქვედა საზღვარი 10-ით, ერთეულით უფრო სწორედ, მატება იწვევს გულ-სისხლძავთა დაავადებების რისკის გაორმაგებას. მე ვიტყოდი, რომ მდგომარეობა ასეთი დრამატული არ არის რა თქმა უნდა, მაგრამ მაინც სოფლიო კვლევების უნდა გავუწიოთ ანგარიში და ვეცადოთ, რომ გარკვეულ წილად აი მომავალში როცა გვეყოლება სპეციალისტი გულ-სისხლძავთა სისტემის, ეს ალბათ ცოტა უფრო ლოიალური იქნება და გვეტყვის, როგორც არაერთხელ ვთქვამს, რომ 140-90-ზე ეს არის სამიზნე, ამის იქით უკვე ყველასთვის ყურადსაღებია, მაგრამ სოფლიოში თვლიან, რომ 120-90-ზე აი ამ ფარგლებში უნდა იყოს და როგორც გითხარით, 20-10-ზე ერთეულით მატება იწვევს გულ-სისხლძავთა დაავადების რისკის გაორმაგებას. არტერიული წნევის მოწესრიგება აუცილებელია, ამას ხაზს უსვამ იმიტომ ძვირფასო რადიო მსმენელებო, რომ ხშირად გამიგია მეც და ჩემს კოლეგებსაც, თქვენც ალბათ თქვენს ირგვლივ, რომ კი მაქვს მაღალი, ხანდახან ვიზომავ, ან ვიზომავ მხოლოდ მაშინ, როცა შემაწუხებს, მაღალია, მაგრამ მე არ გრძნობ და ეს ჩემთვის ნორმალურია. ეს ასე არ არის, რადგან სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი ამოცანა გახლავთ, რომ არტერიული წნევა იყოს ნორმის ფარგლებში. დაავადების წინააღმდეგ ბრძოლის სტრატეგია შეიძლება ითქვას არის არტერიული წნევის მკაცრი კონტროლი, ანუ ვისაც ოდნავ მაინც აწუხებს, დილას აღამოს მაინც შეიმოწოს არტერიული წნევა, ხოლო ტაქტიკა კი გახლავთ ის, რომ საჭიროების შემთხვევაში ჰიპოტენზიური საშუალებების მუდმივი მიღება არის საჭირო. მუდმივი მიღება ცოტა აფრთხობს ჩვენს რადიო მსმენელებსაც, პაციენტებსაც, მაგრამ სხვა გამოსავალი არ არის. არის დაავადებები, რომელთა მართვა და მკურნალობის დროს პრეპარატების მუდმივი მიღება არის აუცილებელი და ეს არ არის ნამდვილად ტრაგედია. ძვირფასო რადიო მსმენელებო, ჯობია მიიღოთ მუდმივად ესა თუ ის პრეპარატი ან კომპლექსი პრეპარატებისა, ვიდრე რამე გართულება მოყვეს თუნდაც არტერიულ ჰიპერტენზიას. არის კიდევ ერთი თემა, რომელიც ძალიან ხშირად წამოიჭრება ხოლმე ჩვენს რადიო მსმენელებში, ეს თემა უკავშირდება ქოლესტერინს, რომ რა არის ეს ქოლესტერინი, რატომ არის ასეთი საშიში, არის თუ არა საშიში საერთოდ.
არის თუ არა საჭირო ის ორგანიზმისთვის და მინდა გითხრა ძვირფას რადიო მსმენელებო რომ კითხვა გვჭირდება თუ არა ქოლესტერინი ერთნიშნულად უნდა გითხრათ რომ ქოლესტერინი ადამიანის ორგანიზმში ჭირდება სინამდვილეში ასეც არის ის აუცილებელია როგორც წყალი, ცილები, ნახშირწყლები, ვიტამინები და სხვა აუცილებელი კომპონენტები. უჯრედები მას იყენებენ უჯრედის მემბრანის საშენ მასალად. ოღონდ გააჩნია რაოდენობით და რომელი თქვენ იცით რომ ამის წინ კონდა ზუსტად შევეხეთ გადაცემაში ათეროსკლეროზს და ერთ-ერთი წამყვანი როლი ათეროსკლეროზის განვითარებაში აქვს ქოლესტერინს. ეხლა ბანამდე მინდა გითხრათ რომ თვითონ ტერმინი ქოლესტერინი შემოიღო 1904 წელს დოქტორმა მარშანმა ისე რომ ეს საკმაოდ ხანგრძლივი პროცესია შესწავლა ქოლესტერინისა და დადგენა იმისა თუ რამდენად არის საჭირო ან არ არის საჭირო. მოკლედ ძვირფას რადიო მსმენელებო ერთნიშნულოვნად მინდა გითხრათ რომ ქოლესტერინი არის საჭირო, ის მოგზაურობს ადამიანის ორგანიზმში ლიპოპროტეინებთან ერთად. ეს ცოტა უცხო ტერმინია, მაგრამ უბრალოდ გეტყვით. დაბალი სიმკვრივის ლიპოპროტეინებს ქოლესტერინი მიაქვს უჯრედამდე, ხოლო მაღალი სიმკვრივის ლიპოპროტეინები კიდე გაიწოვენ მას. აი ეს თუ თანასწორობა, თანაფარდობა, წონასწორობა უბრალოდ არსებობს დაბალი და მაღალი სიმკვრივის ლიპოპროტეინებს შორის ყველაფერი კარგად არის ძვირფასო რადიო მსმენელებო. უბრალოდ თუ დაბალი სიმკვრივის ლიპოპროტეინები უფრო მეტი აღმოჩნდა, მაშინ წარმოიქმნება ათეროსკლეროზული ბალთები და ვითარდება მერე ამას მოყვება მთელი რიგი პროცესები. ის შემდგომ რაღაც თქმა უნდა ესეთი დაავადება როგორც არის ათეროსკლეროზული კარდიოსკლეროზი. ეს ჭირე შესავალი უბრალოდ იმისთვის რომ კიდევ ერთხელ შეგახსენოთ აქტუალური მომენტი, აქტუალური საკითხები, იმის საკითხები რომელსაც ჩვენ არაერთხელ შევხები ვართ ძვირფასო რადიო მსმენელებო. ახლა კი მინდა რომ ჩვენი გადაცემის ძირითადი თემა ძვირფასო რადიო მსმენელებო და აგერ კაპიტოლიაც მობრძანდა გადაგღალა ჩვენმა გადატვირთულმა ქუჩებმა კაპიტოლია. სამყაროთ თუ საბედიერო თვითონ ცოტა მიკროფონი ხო პროფესიის სპეციფიკა რომ ხშირად რამდენადაც არ უნდა გსურდეს ხანდახან ხო ცოტა აქეთ გამოწეთ რომ კარგად ისმოდეს ხმა კი ბატონო კარგი კი მე უბრალოდ საქმე იმაშია რომ ბევრი გვაქვს სასაუბრო და გადავიდეთ პირდაპირ თემაზე მოდით პირველი კითხვა აი ესეთი არის ხო რამდენად მნიშვნელოვანია და შეუძლიათ მშობლებს რომ მართონ ბავშვების ემოციები და ამის შემჩნევა როგორ შეუძლიათ არა მშობლებს და მე გადავიდეთ ყველა იმ აქტუალურ საკითხზე რაც თქვენ გაქვთ დღეს ჩვენთვის. კი ბატონო, ზოგადად მშობლებისთვის ადვილია იმის გაგება და დანახვა თუ რამდენად მნიშვნელოვანია ბავშვის ფიზიკური ზრდაგანვითარება, რადგან ჩვენ აშკარად და იოლად შეგვიძლია შევამჩნიოთ ის თუ როგორ იზრდება ჩვენი პატარა, ნუ პატარები, მაგალითად სიმაღლეში როგორ სწავლობენ სია არუს, მაგრამ მაშინ როდესაც ისინი წებენ ჩვენთვის რაიმეს გაზიარებას, ან იძენენ ახალ მეგობრებს, მსგავსი მოვლენები ჩვენგან როგორც წესი უგულველყოფილი რჩება. სამწუხაროდ მშობლების უმრავლესობა ამას მაშინ აღმოაჩენს, როდესაც უკვე გარკვეული სოციალურ-ემოციური პრობლემები გვაქვს და ყველაფრის გამოსწორება ოდნავ რთულია. რთულია, მაგრამ შესაძლებელია და ჩვენი დღევანდელი გადაცემა სწორედ იმას ემსახურება, რომ ჯერ ესეთი მშობლებმა გაიგონ თუ რა არის, რა როლია და რა სეგმენტი უჭირავთ მათ ბავშვის ემოციურ განვითარებაში და მოდით დავიწყოთ დღეს ზოგადად რას ნიშნავს კაპიტოლია მე და რო თქვენ ბძანოთ რას ნიშნავს ბავშვის ემოციური განვითარება. ემოციური განვითარება პირველ რიგში გულისხმობს ბავშვის უნარს გაიგოს და აკონტროლოს შინაგანი ემოციები და ამავდროულად დააბალანსოს სოციალური ურთიერთობები როგორც ოჯახის წევრებთან ასევე დანარჩენ საზოგადოებასთან. ზოგადად ცნობილია რომ ჯანსაღი სოციალური და ემოციური განვითარება ბავშვებს საშუალებას აძლევს რომ ჰქონდეთ მართებული ურთიერთობები, ჰქონდეთ იყვნენ ინიციატორები, შეძლოთ აღმოაჩინონ რაღაც სიახლეები, თამაშის დასწავლის უნარიც კი გააჩნდეთ, იყვნენ შეუპოვრები, ყურადღებიანები, ჰქონდეთ საკუთარი ქცევის კონტროლის უნარი და განავითაროს ემოციის სრული დიაპაზონი.
ესე იგი ძალიან მნიშვნელოვანია თქვენ იმდენი რამ ჩამოთვალეთ, რის გარეშე არ არსებობს ბავშვის განვითარება, მნიშვნელოვანია რაღა თქმა უნდა და მშობლის სწორ რეაგირებას რა შედეგი მოაქვს. აი დაუკავშიროთ ბავშვის ის ჩამონათვალე ბავშვის ემოციური განვითარებისა და მშობელთან ურთიერთობას. სრულად გეთანხმებით, დიახ, ბავშვის სოციალურ და ემოციურ განვითარებას უმნიშვნელოს ვანესი როლი აქვს ბავშვისთვის, მაგალითად ადეკვატურობის განვითარებისთვის, ცხოვრების გაგებისთვის და ბავშვობიდან მოზრდილობაში გადასვლისათვის. ემოციურ საკითხებზე სათანადო რეაგირებით მშობელი თავის შვილს ეხმარება იმის განსაზღვრაში, თუ ვინ გახდება ის მომავალში. ზოგადად, სოციალური უნარები, ეს არის ბავშვის შესაძლებლობები, რომლითაც ის ურთიერთობას ამყარებს და თამაშობს სხვებთან, ყურადღებას აქცევს უფროსებს, მასწავლებლებს და ზოგადად გონივრულად გადადის ერთი საქმიანობიდან მეორე საქმიანობაზე. და ახლა თქვენ ისეთ რამ ჩამოთვალეთ, სწორედ აი ეს უნარები როცა არის ბავშვობის ასაკში, ჩემს აზრით აყალიბებს მერე პიროვნებასაც, ამასაც შევახებით ხო? მერე ქცევა თუ არ მოგწონს უკვე ზრდასრული ადამიანისა, ამის საფუძვლები ალბათ ბავშვობაში უნდა მოიძიოს ყველამ, ეს იქნება სპეციალისტი თუ ეს იქნება უბრალოდ მეგობარი, ოჯახის წევრი და ასე შემდგომ. ამიტომ თუ არსებობს ფსიქოლოგიაში ემოციური განვითარების სტადიები, ანუ როგორ თვლის თანამედროვე ფსიქოლოგია რა ეტაპებს გადის ბავშვი ამ დროს, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. პირველი ეტაპი არის ასაკთან მიმართებაში და ზოგადად ახლა ეს ძალიან საინტერესოა. სრულად მართებულად მსჯელობთ, ზუსტადაც რომ ემოციური განვითარება ერთ-ერთი ეტაპია ადამიანის პიროვნების ჩამოყალიბებაში და ფსიქოლოგიაში იყო ესეთი ცნობილი დიდი მეცნიერი ერიკ ერიქსონი, რომელმაც ჩამოაყალიბა სოციალურ ემოციური განვითარების 8 სტადია. საიდანაც 8, საიდანაც 4 ძირითად სტადიას. ყველაზე მნიშვნელობა რომელსაც აქვს, გადის ბავშვი დაბადებიდან 12 წლამდე. და ჩვენ ალბათ 8-ს ვერ განიხილავთ, მაგრამ თქვენ ძანეთ რომ 4 არის ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი და ამ 4-ს ალბათ განიხილავთ, ხო ქაბატონია? მოვასწრეთ. კი ბატონო, მოკლედ რომ ყველაფერი მოვასწრეთ. პირველ სტადიას იმედი სტადიას უწოდებენ ფსიქოლოგები, 0-დან 2 წლამდე არის. ამ დროს ნდობა უნდობლობის წინააღმდეგ, თუ ბავშვზე ზრუნავენ და უყვართ, მას გამოუმუშავდება ნდობა სამყაროს მიმართ. იმედი სტადიას. დიახ, პირველი არის იმედი სტადია. აი სადაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს უსაფრთხოების განცდას და ამ დროს ბავშვი აღიქვას რამდენად სასურველია თავისი მშობლის დამოკიდებულებით საზღვრავს რამდენად სამყაროსთვის სასურველი ვინმეა. ძალიან მნიშვნელოვანი. ძალიან. აი მეორე სასურველია ადამიანი გარშემოყოფთათვის ეს მოზრდილების საძალი. 0-დან 2 წლამდე. არა, ბავშვის განსაკუთრებით. 0-დან 2 წლამდე, ხო? დიახ. აი ახლა უბრალოდ კითხვა გამეჩნდა, არა სტატიები გამეხლო ჯერ, მაგრამ აი 0-დან 2 წლამდე და უფრო ზემოთაც ძალიან ჩართულები არიან ძიძები ხო, მართალია ბავშვის აღზრდაში და ეს კიდევ ცალკე მიმართულება ალბათ ხო, ახლა ვერ გადავერთვები თუ შეიძლება ერთ ორი სიტყვა. ძიძა როგორც დამხმარე, როგორც დამხმარე, კარგია, მაგრამ როგორც დამხმარე და როდესაც უკვე ძიძა დედის ფუნქციებს, ანუ მშობლის ფუნქციებს იღებს, ეს უკვე რა თქმა უნდა კარგი პრობლემას უკვე ბავშვისთვის. როგორც ფსიქოლოგი გააჩნია ძიძას. აჰა, ასეთი გააჩნია ძიძის პასუხისმგებლობას ბავშვის მიმართ. თუ მშობელი ვერ იჩენს სრულ ყურადღებას ბავშვის მიმართ და ძიძა იყოს იმის მიმცემი, რაც მას სჭირდება. მაგრამ რატომღაც ჩემთვის, როდესაც მშობლის როლს ძიძის ნაცვლად, თუნდაც დეიდა, მამიდა, ბებია, ძალიან ხშირად ბებიები, ბაბუები იღებენ, მოტეხილი ფეხის დროს გამოყენებული ჯოხის ფენომენად მიმაჩნია. კი ბატონო, გადავიდეთ მაშინ მეორე სტადიაზე. რა სტადიაა? სასურველია სასიამოვნოა თითეულის დახმარება, მაგრამ მნიშვნელოვანია მშობლიანად. კი ბატონო. მეორე სტადია. მეორე სტადია, ეს არის სურვილის სტადია. დაახლოებით 18 თვიდან 4 წლამდე გრძელდება.
ავტონომია სირცხვილის წინააღმდეგ, აი ესეც უწოდებდი, რადგან ამ ეტაპზე ბავშვები აღმოაჩენენ კონტროლის ახალ მექანიზმებს და ამით ამაყები არიან. ამ სტადიის ადრეული ნიშნებია სიჯიუტე, ნეგატივიზმი, ანუ უარყოფა. თუმცა ეს სოციალურ ემოციური განვითარების ნიშნებია რეალურად. ანუ ბავშვი ამ ასაკში, ამ პერიოდში აღმოაჩენს საკუთარ მეს და ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ შეიგრძნოს საკუთარი პიროვნება. თუნდაც სიჯიუტე, მე არ ვაკეთებ, მე არ მინდა, მე არ გისმენ. ბავშვი ცდილობს საკუთარი სხეულის, ქცევის, კონტროლის მექანიზმების გამოყენებას და მშობლებმა ამაში აუცილებლად უნდა შეუწყონ ხელი, რომ არ განვითარდეს მაგალითად სამომავლო სირცხვილის გრძნობა. და საინტერესო ასაკია იმ მხრივ, რომ ამ დროს ძალიან ხშირად ფსიქიატრიაში ცნობილი სიმპტომია ტემპერ ტანტრუმი, ანუ მდგომარეობა, როდესაც გაჯიუტე ებული პატარა გაწובה ძირს ხელფეხის ქნევით, ტირილით, ყვირილით, კივილით იმპერატიულად მოითხოვს სასურველს. და ძალიან აი ამ დროს აი ეს სიმპტომი არის აბსოლუტურად ფიზიოლოგიური და ნორმა, იმიტომ რომ როგორც მოგახსენეთ, ამ დროს პატარა აღმოაჩენს საკუთარ თავს, მეს. დიახ, და ეს არის 18 თვიდან 4 წლამდე. კარგი. მესამე სტადია? აი მესამე კი 6 წლამდე არის. ამ დროს ინიციატივა დანაშაულის წინააღმდეგ, აი ესე შეგვიძლია ორი სიტყვით რომ აღწეროთ ეს სტადია. ამ დროს ფსიქოლოგიური კრიზისი ხდება ბავშვის თამაშის ასაკში, ეგრეთ წოდებული თამაშის ასაკში, როცა ის სწავლობს, წარმოიდგინოს და გააფართოს თავისი უნარები და ფანტაზიები სხვადასხვა სახის თამაშებში. როცა სწავლობს სხვებთან თანამშრომლობას, უფროსობას, მათზე მორჩილებას. ამ პერიოდში ბავშვის ინიციატივებს უფროსები უფრო მიმღებლობით უნდა შეხვდნენ. წინააღმდეგ შემთხვევაში მას გაუჩნდება დანაშაულის გრძნობა, რომელიც სამომავლოდ გამოიწვევს იმას, რომ ბავშვი იქნება მუდმივად უფროსებზე, სხვებზე დამოკიდებული და მისი ინიციატივები აღარ განხორციელდება, რაც ხელს შეუშლის მაგალითად თამაშის უნარის, ფანტაზიის უნარის, კრეატიულობის განვითარებას. ანუ ჩათვლის, რომ მე არა, ეს იგი სხვა უფრო. აჰა, მე ეს არ არძალმიც და სხვა უფრო. და ამიტომ მოდით სხვის რაღაც გავითვალისწინოთ. კარგი. და დაგვრჩა მეოთხე სტადია, რომ იმ ძირითად, ანუ 8-დან 4 ძირითადი სტადია. მეოთხე სტადიას კომპეტენციის სტადიას უწოდებენ. და მეც ვიწერ, ძალიან მაინდა საინტერესოა ეს ყველაფერი, კომპეტენციის, ხო? კომპეტენციის. ნამდვილად. ეს არის ის სტადია, რომელიც ისედაც გავიარეთ მეტად, თქვია. ბატონო თამარ. აი ისეთ რაში ასაკვე მართალია, მე ბავშვებთან არ მუშაობ, მოზრდილთა თერაპევტი ვარ, მაგრამ სამწუხაროდ როცა ზოგადი თერაპია, სამწუხაროდ კი არა, საბედნიეროდ უბრალოდ ზოგად თერაპიაში როცა მოგმართავენ და თუ დობა დაიმსახურე, უკვე ყველაფერს გეკითხებიან, ამიტომ ამ კუთხითაც მაინტერესებს ეს ყველაფერი. მზადვარ ისეც კონსულტაცია. კარგით, მეოთხე სტადია. აი შრომის მოყვარეობა არასრულფასოვნების გრძნობის წინააღმდეგ, აი ესე შევაფასებული სიტყვით, ეს არის ბავშვის განვითარებაში ეგრეთ წოდებული სკოლის ასაკი, ანუ სკოლაში შედის ამ დროს ბავშვი, როდესაც ისწავლობს სხვებთან ურთიერთობას წესების მიხედვით, აი კონკრეტული სოციალური წესების მიხედვით. თავისუფალი თამაშის წესიდან ის გადადის უკვე სტრუქტურირებულ, ჩამოყალიბებულ წესებიან თამაშზე, რომელიც მოითხოვს, რა თქმა უნდა, ფორმალურ და გუნდურ მუშაობას. სხვადასხვა სასკოლო საგნების სწავლასთან ერთად ბავშვი სწავლობს თვით დისციპლინას, კლინის ჩამოყალიბებას, კარგად განვითარებული ბავშვის სამყაროს მიმართ ნდობით არის განწყობილი მოგეხსენებათ და დამოუკიდებელია სავსეა ინიციატივებით. ყოველივე ამის გამო ბავშვი უფრო ადვილად გახდება შრომის მოყვარე, რაც განაპირობებს იმას, არ გაუჩნდება არასრულფასოვნების განცდა, გრძნობა, მაშინ როცა სირცხვილით და დანაშაულის გრძნობით სავსე ბავშვი განიცდის დამარცხებას, არასრულფასოვნების შეგრძნებას, რომელიც რაც შემდეგში, რა თქმა უნდა, მის ცხოვრებაში ერთ-ერთი აისახება. კარგი, ძირფასო რადიო მსმენელებო, მე შეგახსენებ, ჩვენ გამიხილეთ 4 ძირითადი სტადია, შეგახსენებთ, რომ ფსიქიკური ჯანმრთელობის და ნარკომანიის პრევენციის ცენტრი
ცენტრის ექიმი, ბავშვთა ფსიქიატრი, ქალბატონი ლია ნატრიაშვილი არის ჩვენი გადაცემის სტუმარი. 240-94-92-92-92-92-92. დაგვირეკეთ ვირფასო რადიომსმენელებო, ახლა კი ძალიან მნიშვნელოვანია ყველა ამ ასაკში რადარა როგორი ემოციური დარღვევები შეიძლება იყოს, ანუ სხვადასხვა ასაკში რა ტიპის ემოციური დარღვევები შეიძლება ქონდეს. სხვადასხვა ემოციური დარღვევები შეიძლება შეგხვდეს აბსოლუტურად სხვადასხვა ეტაპზე ადამიანის ბავშვის განვითარების. ისე თავიდან მივყვებით ბოლომდე იმ ოთხი ეტაპი რა შეიძლება დაიწყოს აბსოლუტურად უეცრად, ექსპრონტად, ან შეიძლება თანდათან განვითარდეს. შესაძლოა ეს მის ბავშვობელმა, ახლობელმა ადამიანმა, რომელიც მას ზრუნავს, დააფიქსიროს. თუ რითი არის გამოწვეული ეს მდგომარეობა, მაგრამ როგორც წესი ვერ აფიქსირებენ, ან იმდენ ფაქტორს უკავშირებენ ერთმანეთთან, რომ ძალიან ბევრია. მოკლედ, ერთმნიშვნელოვნად შემიძლია გითხრათ, რომ ემოციური დარღვევა არის მრავალფეროვანი და ხვდება ყოველ ჯერზე, არასწორი გადადგმული ნაბიჯის შემდეგ. ხომ არ შეგიძლიათ რამე მაგალითი მოიყვანოთ, რომ ისეთი, რაც ჩვენი რადიომსმენელისთვის საინტერესო იქნება ახლა მოსასმენად დაუშვათ ამ ბოლო პერიოდში, ხომ არ შეგხვედრიათ ასეთ? ა თუ გაგახსენდებათ გადაცემის სრულობის დროს? და პაციენტების მთელი რიგი პალიტრიდან წამოვიდა პერსონაჟები, გარკვეული სიტუაციები. ბოლო შემთხვევას გავიხსენებ ასეც, როცა პატარა ძალიან გაღიზიანდა, ძილი აერია, უჭირდა ჩაძინა. რა ასაკისა? ასე 4-5 წლის ასაკში. და მანამდე ყველაფერი ნორმალურად იყო? აბსოლუტურად ნორმალურად და ჰარმონიულად. ავლენდა აგრესიას როგორც ვერბალურს და იმ ხრივ გამახსენდა, რომ საკმაოდ ჩამოყალიბებული ვერბალური აგრესიები ჰქონდა. ლანძღვა ბილსიტყვაობით. ყველასი მშობლების თუ ვინმე ამორჩეული. ზოგადად იყო ზედმეტად გაღიზიანებული და ასევე ფიზიკურ აგრესიასაც ზედაც გადადიოდა და ამის შემდეგ მოგმართეს და მიზეზი აღმოჩნდა აბსოლუტურად ბანალური. დედა გავიდა სამსახურში. აჰა, და ბავშვი გაუჩნდა და მის ცხოვრებაში გაჩნდა ახალი მომხლელი. გასაგები. და ამ ყველაფერმა არასტაბილურობის მიტოვებულობის განცდა გამოიწვია და ზუსტად იმ სტადიებზე, რადგან ჩვენ საუბრობთ, მეორე სტადიაზე შესაბამისი რეაქცია განვითარდა. აი ეს მიტოვებულობის განცდა ჩვენ ადრე გადაცემაში შევეხეთ და ხომ არ გავიხსენებთ? ეს ძალიან საინტერესო თემა იყო, მაშინაც დიდი ინტერესი გამოიწვია, როდის უჩდებათ და რატომ უჩდებათ და როგორ შეიძლება ამას ვერძოთ, ან მომზადება თუ შეიძლება იმისთვის, რომ ეს განცდა არ გაუჩნდეს ბავშვს? თქვენ მაშინ ბრძანეთ, რომ აი ხშირად ბახში წასვლას ამიტომ აპროტესტებს დაუშვათ ბავშვი ამ ასაკში, თუ შეიძლება. ფოთიშვიხტი არ მახსოვს, მაგრამ მიტოვებულობის გრძნობა საკმაოდ ხშირად უჩნდებათ ბავშვებს და იმ შემთხვევაში, როდესაც მშობელი არ მოამზადებს ახალი რეალობის მიმართ. საჭიროა მომზადდეს ბავშვი ახალი რეალობის წინასწარ, რანდომ მომზადდეს შობელმა გარშემოყოფ ადამიანებმა, რომ ის ერთი რეალობიდან გადადის მეორე რეალობაში და აღარ ექნებათ ეს განცდა ბავშვებს, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია. ქონდეს სტაბილურობის განცდა, ქონდეს ნდობის განცდა მშობლის მიმართ. მე რა, რომ ის პატარა ადამიანია, ის ცდილობს თავის გარშემო მიმდინარე მოვლენები გარკვეულწილად თავისებურად აკონტროლოს. კარგით. ახლა მე ჩვენ გვაქვს დრო და წინა გადაცემ, წინა შეხვედრა უნებლიე მოძრაობებზე და ვეღარ მოვასწარით და ეს ძალიან დიდი თემაა სასაუბროდ, მაგრამ აი ამ ემოციური განვითარებასთან მიმართებაში თუ რამის თქმა გნებავთ, გამოტოვილია ბძანეთ და მე მაშინ გადავიდეთ და უშვათ ატიკებზე. გადავიდეთ ტიკებზე, იმიტომ რომ წინა გადაცემიდან დამრჩა დანაშაულის გრძნობად. კარგით, ეს იგი ზბარა მხოლოდ ბავშვებს აქვთ, რომ გაბანეიტროლო თქვენი დანაშაულის გრძნობა. თემა ვერ მოასწარით იმდენად ბევრი დრო. ძალიან მნიშვნელოვანია რა თქმა უნდა და დამეთანხმებიან ჩვენი რადიომსმენელები, რომ ხშირად გვხვდება ბავშვები ამა თუ იმ უნებლიე მოძრაობით. მრავალნაირი არსებობს, აი ყველაფერს შევეხოთ, რასაც ეხება ტიკები. ერთ წინადადებას ვიტყვი და დანარჩენი თქვენ განსაზღვრეთ. სტატისტიკურად სკოლამდელი ასაკის ბავშვების 25%-ში გვხვდება ტიკური მოძრაობა.
ესე იგი ახადა ბევრი აღარ არის, ახლა გუკერიც ძალიან ბევრი, 25% ძალიან ბევრია. საკმაოდ საინტერესო იქნება ჩვენი მსმენელებისთვის. გაიგონ რა არის ეს. აუცილებლად. 25% სკოლამდელი. სკოლამდელი კი ბატონო ასაკი. კარგით. ხაშინ გავაგებინე ჩვენს ადრესს. რა თქმა უნდა. ტიკი, ეს სხვადასხვა ჯგუფი, სხვადასხვა ჯგუფის კუნთების წრაფი უნებლი ემოცრაობა, რომელიც ადამიანისგან უნებურად აღმოცენდება სხეულის სხვადასხვა ნაწილში. ხას ვუსვავ, ბავშვი ამ დროს მას ვერ აკონტროლებს. თუ აი ესეთ მსგავს უცნაურ მოძრაობებს ბავშვი აკონტროლებს, მაშინ უკვე ფსიქიატრიულ სხვანოზოლოგიაზე მიდის საუბარი. ამ შემთხვევაში ბავშვი ვერ აკონტროლებს, ამას ყოველთვის ხაზ გასმით უსვავ, ვეუბნები ხოლმე ჩემ პაციენტებს, მშობლებს. ტიკები ჩვენ შეგვიძლია აი ესეთ კლასიფიკაცია წარმოგიდგინოთ და დავყოთ მარტივ და რთულ ტიკებად, მოტორულ და ვოკალურ ტიკებად. როგორც მოგახსენეთ, 25% აქვს სკოლამდელი ასაკის ბავშვებს სხვადასხვა პერიოდში ტიკური მოძრაობები. ეს ნერვული სისტემის იოლი აგზნებადობის, ემოციურად ძალიან გრძნობიარე ბავშვების რეაქცია სხვადასხვა სტრესულ სიტუაციაზე. ბავშვების უმრავლესობა შემდგომში გამოდის ამ უნებლიემო, აღარ აქვთ ეს უნებლიემო მოძრაობები და აბსოლუტურად უკვალოდ ქრება ტიკები. ზოგ შემთხვევაში კი ეს უნებლიემო მოძრაობები დიდხანს გრძელდება და შემაწუხებელი ხდება როგორც ბავშვებისთვის, ასევე უფრო ოჯახისთვის და საზოგადოებისთვის. თქვენ ძანეთ რომ არის მარტივი და რთული, აი მარტივში რომელი მაინც აი როგორი მოძრაობა, როგორ ფიქრობთ თქვენ? მარტივი ტიკები არის მოტორულ ტიკებზე. ეს მოტორული ჯერ. კი ბატონო, ეს არის ერთეული კუნთების მოძრაობა, მაგალითად თვალების ხამხამი, ცხვირის ნესტოების მოძრაობა, ტუჩის კუთხის, რა ბევრი ბევრი. კი ბატონო, ანუ ერთეული. ერთეული და მხოლოდ ერთი სახე. კარგი, და რთული, როდესაც შესაბამისად რამოდენიმე არის ეს, ხო? ეს არის ან კომბინაცია ხდება. თვალსაც ახამხამებს და შემდეგ სხვა კუნთის მოძრაობა აქვს. ანდაც მაგალითად ღრუტუნებს, თვალს ახამხამებს და წარმოთქვამს რაღაც ბგერებს, რომელიც ღრუტუნებს. აი ჩვენ როგორ დანიშნულა, ეს არის ვოკალური, ხო? აი ვოკალური რა ბევრნაირი ხვდება, ხო? კაპტონია და როგორი შეიძლება იყოს? ვოკალური მარტივი, როდესაც ბგერებს თავის დაუნებურად წარმოთქვამს ბავშვი. შესაძლებელია სიტყვებსაც წარმოთქვავდეს. შესაძლებელია წინადადებებს, ან მოკლეს ეს საუბარი. ძალიან ხშირად არის ესეთი ტერმინი კოპროლალია, ანუ უზრდელი სიტყვების წამოძახილი. დიახ. და ეს შეიძლება იყოს ტიკი და არა ის რომ ეს არის ტიკი. და თვითონ ბავშვი ამას ან მოზარდი ვერც აცნობიერებდეს რომ ეს წამოიძახა. ხოლოდ როგორც თქვენ გესმით, ისე ესმის შემდეგ და მერე ცდილობს ამის კონტროლს, მაგრამ მანამდე უჭერს. კარგი, წამოძახების მომენტი აბსოლუტურად უკონტროლებულია. კარგი, თქვენ ახლა ძირითად მახასიათებლებზე პრინციპში თქვით უკვე, ხო? თუ კიდევ გეგნებავთ რამის თქმა. ვიტყვი ესეთ რაღაცას, რომ ტიკები დღეში ბევრჯერ აღმოცენდება, ჩვეულებრივად შეტევის სახით არის, განსაკუთრებით როდესაც ემოციურად დაძაბულია ბავშვი, ან ემოციურად რაღაც მნიშვნელოვანი ამბავი შემთხვევა. პერიოდულობით არის მოკლედ ტიკი, მუდმივად მთელი დღის განმავლობაში არ არის. და ყველაზე დამახასიათებელი ნიშანი, ძილის დროს ტიკი არ არის. აჰა. შესვენების ხანგრძლივობა შეიძლება ტიკური მოძრაობები თავისით სრულად გაქრეს და ერთი წელი და მეტი საერთოდ ბავშვს მსგავსი რამე არ ქონდეს. ტიკები როგორც წესი იწყება 2 წლიდან 15 წლამდე. ყველაზე ხშირი დაფიქსირებული ასაკი ჩემ პრაქტიკაში არის 6-7 წლის ასაკი. აი როდესაც მაკითხავენ, სადღაც 2 წლის შემდეგ იციან ხოლმე მშობლებმა მოსვლა, იხსენებენ 6 ანუ სკოლაში სანავშევი და ან აი როგორც პირველ კლასში იყო. კიდე ნეწყებათ რომ ბატონო. და მაშინ რახან თქვენ ასე ბძანებთ რომ გარკვეული პერიოდი არის უფრო საყვარელი ასე ვთქვათ ტიკისთვის, უფრო კონკრეტულად რომ ვთქვათ რომ რით არის გამოწვეული თვითონ ეს ტიკი. პირველ რიგში ხაზგასმით მინდა ვთქვა, ვინაიდან პრაქტიკა მიჩვენა და ფაქტიურად ყველა ჩემი პაციენტის მშობლებთან მიწევს ამ ფრაზის გახმოვანება. ტიკი არ არის გამოწვეული ცენტრალური ნერვული სისტემის ან ინფექციით,
ან ინტოქსიკაციით. უშუალოდ რა იწვევს სტიკს ეტიოლოგია მედიცინის ენაზე უცნობია, მაგრამ ფაქტია, რომ ემოციურ ადამიანებს და ადამიანებს, რომლებიც სხვადასხვა ფაქტორის მიმართ მგრძნობელობას იჩენენ, მათ აქვთ ეს. კი ბატონო, ინტელექტთან თუ არის რამე კავშირში? როლთ არის ხოლმე ასეთი კითხვა, რომ ინტელექტუალურ განვითარებულ ადამიანები შეიძლება გვხვდება ამ თემ ტიკებით. არის თუ არა ასეთი კავშირი? თქვენ როგორ სპეციალისტი შეგიმჩნევიათ ასეთი კორელაციას? მაგრამ როდესაც ბავშვს აქვს გონებრივი განვითარების ჩამორჩენა, შეფერხება, ხშირად იმდენად ბევრი პრობლემა არის, რომ ტიკებზე აქცენტს ნაკლებად აკეთებ. კარგით, ჩვენ სვენელი დაგვიკავშირდა და ახლა მას მოვსმინოთ. გისმენთ. გამარჯობა. გამარჯობა, გალბატონო. ასეთი შეკითხვა მაქვს. ტიკები, ნუ ბავშვობის ასაკიდან თუ გაყვება ადამიანს დასულ ასაკში, ჩვენ შეგვენიშნოს ადამიანები, რომელსაც აი რაღაცა ჰიპერაქტიურობა ახასიათებს, პირადად ვიცნობ ადამიანს, რომელსაც ეს მიდრეკილია ცეკვისკენ და მშობლებმა გზა გაუმრუდეს და სულ ენერგია აწუხებს და ერთ ადგილას ვერ ჩდება, აი ქალბატონმა თამარმა ინტელექტი ახსენა და ასე შემდეგ და აი ამისგან აქვს მას გამოწეული. ასევე უკრავდება ნერვული რაღაც ემოციურ ფონზე, შეგვინიშნას რაღაცა მოძრაობების დასრულ ადამიანში, ესეთი მოძრაობები როა, ეს არის უკვე გადასული ტიკები ბავშვობიდან, თუ ეს წყდება ტიკები მხოლოდ ბავშვების არის? მადლობა. ძალიან საინტერესოა ეს თათან ჰიპერაქტიულობასაც შეეხო და ამასაც შეეხო ხო კაბატონია და კიდევ ერთი სვენელი ყოს მეგონი ხო ხაზზე? სვენელი არის? არა, კარგით, მაშინ უპასუხოთ კაბატონს. ბავშვობიდან, მხოლოდ ბავშვობაში თქვენ ბრძანეთ რომ შეიძლება ხო დასაწყის შეიძლება ვიქნით ვითქვია დასასრული. აჰა, კარგით, კი ბატონო. შესაძლებელია როგორც დაიწყო უნებლიეთ, ასევე უნებლიეთ და მოულოდნელად გაქრეს. კი ბატონო. მაგრამ ასევე შესაძლებელია რომ ის გაყვეს დასრულობაშიც კი არა და მოხუცობის ასაკამდეც მიყვეს. დიახ. და ამას ქრონიკული, მოტორული და ან ვოკალური ტიკი ჰქვია. და ძალიან ხშირად ჟილ დე ლა ტურეტის სინდრომითაც არის ცნობილი, რომლის დროსაც ქცევითი დარღვევებიც ხშირად არის, ყურადღების დეფიციტი, ჰიპერაქტიობის სინდრომიც. ზოგადად ჩვენ პაციენტის მშობლებს ყოველთვის ვეუბნებით, ჩვენ არ ვიცით სამწუხაროდ როგორ და რანაირად იწყება ტიკი. შესაძლებელია გაქრეს აბსოლუტურად როგორც დაიწყო, მაგრამ სტატისტიკამ და სამედიცინო დაკვირვებამ აჩვენა, რომ როგორც კი ადამიანი სწავლობს საკუთარი ემოციის კონტროლს, ტიკების რაოდენობა კლებულობს, ხშირად ქრება საერთოდ, ან ძალიან იშვიათი ხდება. კი ბატონო, ჩვენ ასაკიდან შეგვიძლია ასაკის მატებასთან ერთად აი ესეთი სტატისტიკა, როგორც დასაწყისში მოგახსენეთ, 25%. დიახ, ხო, კლებულობს. ძალიან კლებულობს, იმიტომ რომ ადამიანები სწავლობენ საკუთარი თავის მართვას, ემოციების კონტროლს. კარგით. აი ქალბატონო ბძანა, მაშინ ჩვენ მე მგონი გქონდა ამ თემაზე საუბარი, მაგრამ ნახან წამოიჭრა თემა ჰიპერაქტიულობა, ანუ ბავშვს დაუკავშირა ცეკვის სწავლის სურვილს, მაგრამ რატომღაც ამ მიმართულებით არ განვითარდა ბავშვი და რაღაცნაირად ამ კითხასაც რომ ჰიპერაქტიულობა ამ სტიკებთან არაფერი კავშირი არ აქვს, მართალია? ცეკვის სიყვარული ეს ინტერესი ეს სფეროა ადამიანის, ისე როგორც შეიძლება აბსოლუტურად სხვა რაღაც, მაგალითად პეპლების შეგროვება იყოს, არ ვიცი, ყავს მეგობარი, ბუების ჯიშები აინტერესებს. კი, ხა, ჰობი, ეს არის მისი ინტერესთა სფერო. წუხვა რომ მან ვერ შეძლო ამ ხრივ განვითარება, მაგრამ ერთი რამის მწამს არასოდეს არაფერი არ არის გვიან და ყოველთვის შეიძლება შენი შინაგანი სურვილის მეტნაკლები დაკმაყოფილება. ხო, შეიძლება პროფესიონალი მოციქავი ვერ გამოვიდეს, მაგრამ მეტნაკლები დაკმაყოფილება ყოველთვის შეიძლება. რაც შეეხება ჰიპერაქტიობას, ეს ნიშნავს, ეს ამაზე ჩვენ ვისაუბრებთ და ეს არის აბსოლუტურად დამოუკიდებელი ნოზოლოგია, რომელიც აღნიშნავს ადამიანის მომატებულ ენერგიულობას, რომელიც საკმაოდ დიდ გავლენას ქონიობს მის ცხოვრებაზე და მის ცხოვრების რიტმზე.
რამდენად შეიძლება იყოს შემაწუხებელი გარშემოყოფთათვის თუ ამასაც დავის სტადიები აქვს? ჰიპერაქტიულობა როგორც წესი იმპულსურობასთან ასოცირდება და თუ თქვენს გვერდზე არის ადამიანი, რომელიც თქვენ რიტმში არ ჯდება, დამერწმუნდეთ, ეს საკმაოდ უხერხული მომენტია და არაკომფორტული. შესაბამისად პრობლემებს ნამდვილად უქმნის, თუნდაც მისი სისწრაფის, აი ეს ერთი თემიდან მეორე თემაზე ესე უცებ სირბილის ინტერესთა ცვლის. რა თქმა უნდა, შეიძლება თუ არა დავუშვათ ერთად განვიხილოთ, ალბათ არა, მაგრამ ასეთი კითხვა შეიძლება გაუჩნდეს ჩვენს რადიო მსმენელს, აგრესიულობა და ჰიპერაქტიულობასთან. ახასიათებ თუ რა ასეთებს დავუშვათ, ასეთ ადამიანებს აგრესიულობა უფრო მეტად ვიდრე სხვებს? იმპულსურები არიან, როგორც მოგახსენეთ, შესაბამისად წამიერად შეიძლება გაბრაზდნენ, გაღიზიანდნენ და დამშვიდნენ, და ამ პერიოდში შესაძლებელი გააჩნია ადამიანის ტემპერამენტი. აა, გასაგებია, ესე იგი თავის თავად ის რომ არის ჰიპერაქტიული არ ნიშნავს ხო? ნოზოლოგიაზე არ საუბრობთ, აქ ჩვენ უბრალოდ ადამიანის ენერგეტიკულ ტონუსზე ვსაუბრობთ. კარგი, თქვენ ძანეთ აი ხა ჟილ დე ლა ტურეტის სინდრომი და ცოტა უფრო დაწვრილებით ამაზე თუ შეიძლება. ჟილ დე ლა ტურეტის სინდრომი ხასიათდება მოტორული და ვოკალური ტიკების ტიკებით ერთიანად და როგორც წესი ამას ქრონიკული ხასიათი აქვს. ანუ საუბარია 12 თვეზე მეტ ხანს გრძელდება უწყვეტად ადამიანთან. ამ დროს სხვადასხვა ტიკი შესუსტება, ზოგი გაძლიერდება, ცვალებადიც არის, ერთ-ერთ მანეთს ცვლიან. ხშირად სოციალურად მიუღებელი ხასიათი აქვს ამ ტიკურ მოძრაობებს, ამ ტიკურ გახმოვანებას და ბევრ სოციალურ გაუგებრობას ქმნის, წარმოშობს. სერიოზულ პრობლემებს აწყდებიან ესეთი ბავშვები სკოლაში, მეგობრების გარემოცვაში. ძირითადად აი ადეკვატურობაში ვერ უგებენ მშობლები. ხშირად უკონტროლო ტიკები ბავშვის ცხოვრებას ძალიან ართულებს. კარგი, გონიათ უზრდელები. კარგი, ჩვენ კიდევ ერთი სეგმენტი გვაქვს, აუცილებლად სასაუბრო ამ მკურნალობაზე უნდა ვისაუბროთ დაწვრილებით, მაგრამ სვენელი გველოდება და მოусმინოთ. გისმენთ. გამარჯობა. გამარჯობა, ქალბატონო. მადლობა. მადლობა. ასეთი კონსულტაციისთვის და ბავშვი უკვე მეორე კლასშია, 8 წლის ხდება და ძილის დროს თიც ის ტიკია თუ რა ხდება ამ დროს? არა, დიდი მადლობა, რომ ასეთი კონკრეტული კითხვით დაგვიკავშირე და ძალიან საინტერესოა ფორმატი. სიტყვის თქმა თიც იწოს, ეს არის მავნე ჩვევა და ეს არის უფრო სენსორული ინტერესები. დავინტერესდებოდი ბავშვის ასაკით, დავინტერესდებოდი ბავშვის სოციალურ თუ არ ცდები. 8 წლის ბოდიში, ესე იგი, არ მოусმინე. ხო, შეიძლება, არა, შეიძლება შემეშალო, ნუ მოკლედ ეს იგი საინტერესო სუსტად რამდენი წლის არის. მე გავაკეთებ აქცენტებს, რატომ დავინტერესდებოდი. ბავშვი თვითონ წოვს, ეს ტიკი არ არის. კატეგორიულად თავიდანვე ვთქვი, რომ ტიკი რამეს ძილისას არ აღენიშნება ბავშვს. ნუ თუ ღვიძავს და ტიკური მოძრაობები აქვს, კი ბატონო, მაგრამ ძილისას ტიკი ქრება, როგორც ვოკალური, ასევე მოტორული. და რა შეეხება იმ პრობლემას, იმ ქცევას, რასაც აგვიღწევს ახლობელი, ეს არის სენსორული ინტერესი. დავინტერესდები ბავშვის ასაკით, დავინტერესდები ბავშვის სოციალური გარემოთი, დავინტერესდები ბავშვის ფსიქოემოციონალური განვითარებით. და ამის შემდეგ შესაძლებელია სხვა პრობლემებიც იყოს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი ნიუანსი არის ამ. დავუშვათ, არ დატოვეს ახლობლებმა, მშობლებმა, ოჯახის წევრებმა ეს თვითდინებაზე მოუშვეს ეს მომენტი. შეიძლება თუ არა თვითონ გადაეჭიოს, დავუშვათ იგივე თითი თუ ჯობია მაინც. ეს არის მხოლოდ სენსორული ინტერესი და მეტი არაფერი. რა პრობლემა? შეიძლება რომ თავისთავად შესაძლებელია დიდასახში და ჩვეულებრივად გაქვეს. შესაძლებელია გადაეჭვეს. არ ვიცი, ვერ გეტყვით. კი ბატონო, სოციალურად მიუღებელი ნორმა ძილის დროს თითის არ წოვა. თუმცა ცნობილი ამბავია, რომ უცვლად ყოფნის პერიოდში ბავშვებს უყვართ ამ საქმით გართობა. კარგი. და მე აგრძელებდი დაბადებით. კი ბატონო. და მოდით დავასრულოთ ჩვენი გადაცემა, ჯერ გვაქვს დრო, მაგრამ აუცილებლად მკურნალობაზე, ხო? ხას გაუსმევ ჟილ დე ლა ტურეტის სინდრომს, იმიტომ რომ ეს არის ქრონიკული მდგომარეობა და ამ დროს
საჭიროა როგორც მედიკამენტოზური, ასევე ფსიქოთერაპიული დახმარება. ვინაიდან მისი სრული განკურნება ფაქტიურად არ ხდება, უბრალოდ შესაძლებელია სიმპტომების უფრო შემცირება, გალაითება, თანამედროვე პოპულარული ენით. Да, სხვა შემთხვევაში ნომერ პირველი რეკომენდაცია ფსიქოლოგის, ფსიქიატრის, მშობლის მიმართ არის შემდეგი: არ შემჩნიოთ ტიკები, რომ აქვს თქვენ შვილს. არ მისცეთ შენიშვნა, ვინაიდან შენიშვნას ბავშვი როგორც წესი ემოციურ შენიშვნაზე ემოციურად რეაგირებს. და ემოციური რეაგირება კიდევ ტიკს გამოიწვევს, იმიტომ რომ ეს არის ემოციური ძვრები მასში. ანუ მანკიერი წრე იქნება. ამიტომ პირველი ნაბიჯი და სწორი მართებული სტრატეგია მშობლიდან არის არ შემჩნევი სტრატეგია. ცხოვრების რიტმის დაგეგმა ბავშვისთვის, რომ მას ქონდეს არა მოულოდნელი ექსპრონტი ცხოვრება, არამედ აბსოლუტურად გათვლილი ნაბიჯებით ცხოვრება და ემოციური სტაბილური გარემო. ერთი ნიანსი მინდა კიდევ ასევე დავამატო, რომ თერაპევტები, პედიატრები გამინაცხენდებიან ეს რომ არ თქვა, როდესაც ბავშვი ტიკური მოძრაობებით გვაკითხავს, აუცილებელია ბავშვი გამოკვლეული იყოს როგორც ჰელმინთებზე, ასევე რევმატოიდულ დაავადებებზე. ჰელმინთები, ანუ ჭიები, ასევე გასაგები რომ იყოს ჩვენი რადიოსვენელების. ვინაიდან ინტოქსიკაციის ფონზე შესაძლებელია ტიკური მოძრაობა განუხორციელ აწარმოს ბავშვმა, მაგრამ ეს ის ტიკური მოძრაობა არ არის, რაზედაც ჩვენ მანამდე საუბრობდით, ვინაიდან მკურნალობის შემდეგ აბსოლუტურად ქრება. აჰა, ესე იგი ეს დამოუკიდებლად შეუძლიათ ეს ნაბიჯი გადადგან და მე უკვე დადასტურებულად რომ არ არის ჰელმინთოზი, არ არის რევმატოიდული ფაქტორი საჭიროების შემთხვევაში მიმართოს სპეციალისტს. კიდევ ხაზგასმით ვამბობ, რომ ფსიქიატრიაში ტიკები ცენტრალური ნერვული სისტემის ინტოქსიკაციით ან ინფექციით არ არის გამოწვეული. შესაბამისად არსებობს თუ არა მაინც მედიკამენტოზური მკურნალობის ესა თუ ის სახე ასეთ დროს. როგორ არა? ჟილდელა ტურეტის სინდრომის დროს აუცილებლად გვჭირდება მედიკამენტური დახმარება, მაგალითად სედაცია შესაძლებელია. და გაჩნია სიმპტომური მიდგომა არის და სიტუაციური. მარტივი ტიკების დროს? მარტივი ტიკების დროს მედიკამენტური მკურნალობა არ მიიჩნევა და მხოლოდ ფსიქოთერაპია. ფსიქოთერაპია და პირველი ნაბიჯი ოჯახის. აი ძალიან კარგია ხელოვნებით თერაპია. აჰა, ძალიან კარგია, იმიტომ რომ ამოაქვს ბავშვ თავისი ემოციები, ალაგებს, ეხმარება ხელოვნებით თერაპევტი, ჩაასწოროს საკუთარი დამოკიდებულებები გარემოს მიმართ. ანუ აი ამ შემთხვევაში, როდესაც ჩვენ გვაქვს მარტივი ტიკები, ან გარდამავალი ტიკები, ანუ ტიკები სულ ახალი დაწყებული არც კიდე ერთი წელი, ამ შემთხვევაში სწორი მიდგომა მშობლის გარემოს ფსიქოეკოლოგიის დაცვა და ფსიქოთერაპია არის იდეალური. ფსიქოთერაპია ძალიან მომეწონა, არა ჩეოლოგია. ფსიქოთერაპიის ერთ-ერთი მეთოდია, რა თქმა უნდა, უბრალოდ ვისაც დაუშვათ ვერ გადაუდგამს ჯერ კიდევ ნაბიჯი ფსიქოთერაპევტთან, შეუძლიათ დაიწყო ხელოვნებით თერაპიის და მე უნდა გადადგა ნაბიჯი, ძალიან საინტერესოა. უნდა გადადგა ფსიქოთერაპია. ეს არის ნაბიჯი პიროვნული თვითგანვითარების. კარგით. დიდი მადლობა, ქალბატონელია. მე ვფიქრობ, რომ რისი რჩევა შეიძლებოდა რადიოთი ჩვენ დღეს მოვასწარეთ ეს ყოველივე, დანარჩენი უკვე გადაწყვიტონ ოჯახის წევრებმა და სპეციალისტებმა. დიდი მადლობა მოწვევისთვის. კლავ ბოდიჟიხდით. არა, უშავს. ჩემგან დამოუკიდებელი მიზეზებისგან. მომხდარ პრეცედენტზე და მე იმედი მაქვს, რომ ის რაზეც ჩვენ ვისაუბრეთ, ბრეთ საინტერესო იყო ჩვენი მსმენელისთვის და კიდასტურებთ ერთ მნიშვნელოვან, ძალიან საინტერესო იყო ეს ყოველივე. ფსიქიკური ჯანმრთელობის და ნარკომანიის პრევენციის ცენტრის ექიმი, ბავშვთა ფსიქიატრი ქალბატონელია ნატრიაშვილი იყო გადაცემის სტუმარი. დღეს ამ ვასრულებთ გადაცემას და გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. კარგად ბრძანდებოდეთ. ექიმი თამარ მურუსიძე.